საქართველო ნატოსთვის უნიკალური პარტნიორია და ის ალიანსის წევრი გახდება. ჩრდილოატლანტიკური ალიანსის გენერალური მდივნისა და საქართველოს პრემიერ-მინისტრის ერთობლივი პრესკონფერენცია ცოტა ხნის წინ დასრულდა. იენს სტოლტენბერგი თბილისში გუშინ ჩამოვიდა. დღევანდელ შეხვედრას ლევან კვატაშიძე ესწრებოდა. პირდაპირ ეთერში ხარ ლევან და საინტერესოა გზავნილები როგორც სტოლტენბერგის, ისე ჩვენი მთავრობის მეთაურის მხრიდან. ნატოს გენერალური მდივნის და საქართველოს პრემიერ-მინისტრის საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა დახურულ შეხვედრაზე დღეს ბუნებრივია იყო რუსეთ-საქართველოს ურთიერთობა მცოცავი ოკუპაციის ფონზე და კითხვების უმეტესობა სწორედ ერთობლივ პრესკონფერენციაზე ამ საკითხს ეხებოდა, კერძოდ რუსეთის ფაქტორი და ოკუპირებული ტერიტორიები რამდენად შეიძლება აღმოჩნდეს დამაბრკოლებელი ფაქტორი საქართველოსთვის ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაციის და საბოლოოდ უკვე გაწევრიანების გზაზე. დღეს თბილისიდან მოსკოვმა პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ კიდევ ერთხელ მკაცრი გზავნილი მიიღო ნატოს გენერალური მდივნისგან. იენს სტოლტენბერგმა მოუწოდა დღეს რუსეთს, რომ საქართველოს ტერიტორიაზე მყოფი რუსეთის შეერაღებული ძალები, რომლებიც უკანონოდ იმყოფებიან, რუსეთმა გაიყვანოს ორივე ოკუპირებული ტერიტორიიდან. ეს ჯარები პატივის ცეს 2008 წელს აღებულ ნაკის რვალდებულებებს და ასევე უკან წაიღოს ორივე ოკუპირებული ტერიტორიის სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარება. ამ თემას ბუნებრივია ასევე გამოეხმაურა დღეს პრემიერ მინისტრი, რომელმაც ისაუბრა სამშვიდობო პოლიტიკაზე, რომელიც ქვეყანას აქვს აღებული რუსეთთან ურთიერთობის კუთხით. We call on Russia to end its recognition. ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში. რუსეთს მოუწოდებთ, რომ გაიწიოს აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის თავის დამოუკიდებელ სახელმწიფო დაღიარების განცხადება და გაიყვანოს ჯარები. ჩვენ მივესალმებით შავის ზღვის რეგიონში უსაფრთხოების გაძლიერებულ როლს. ამიტომაც ვაძლიერებთ ურთიერთობებს საქართველოსა და ნატოს შორის და ეს თანამშრომლობა ყველა მიმართულებით გაძლიერდება. მივესალმებით იმასაც, რომ ვალდებულებად იკისრეთ მთლიანი შიდა პროდუქტის 2% გამოიყოს ბიუჯეტიდან თავდაცვის მიზნებისთვის. ამთან ხის 20% წავა აპარატურაზე და მოდერნიზაციაზე. ეს გააძლიერებს თქვენს სამხედრო ძალებს და რეგიონული უსაფრთხოების პროგრამაში მონაწილეობას. მოგიწოდებთ გააგრძელოთ ამ მიმართულებით მუშაობა და ყველა შესაძლებლობა გამოიყენოთ, რომ ალიანსში კვეთრი როლი იქონიოთ და საბოლოო ჯამში თქვენ გახდეთ ნატოს წევრი. ნატო ბუნებრივია აგრძელებს ღია კარის პოლიტიკას და მთავარი გზავნილი არის ის, სწორედ თუ რაც მოისმინეთ ჩვენ ეხლა ბატონი სტოლტენბერგისგან, რომ არავის არ აქვს უფლება შეუზღუდოს დამოუკიდებელ სახელმწიფოს, სუვერენულ ქვეყანას თავისი არჩევანი. და ქართველი არის არჩევანი, ეს გახლავთ ნატოში სრულფასოვანი ინტეგრაცია. შესაბამისად ეს არის საქართველოსა და ნატოს წევრ ქვეყნებს შორის მოლაპარაკების და ურთიერთობის საკითხი და არავის არ აქვს უფლება, რომ ამაში შეეცადოს შარევა და შექმნას ბარიერები. ჩვენ ვაგრძელებთ ეფექტურად ამ ინტეგრაციის გზაზე სიარულს. ჩვენ გვესმის, რომ ბუნებრივია ერთ დღეში ვერ მოხდება გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ ამავე დროს ჩვენ კიდევ ერთხელ მოვისმინეთ ძალიან ძლიერი გზავნილები, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი. ნატო აგრძელებს ღია კარის პოლიტიკას. მე მინდა კიდევ ერთხელ საზოგადოებას შევახსენო იმ გადაწყვეტილების შესახებ, რომელიც იქნა მიღებული ჩრდილოეთ მაკედონიასთან დაკავშირებით. ამასთან ერთად ჩვენ გვაქვს ის რეფორმათა პაკეტი, რომელიც უნდა განვახორციელოთ, მოვახდინოთ მისი იმპლემენტაცია, კიდევ უფრო დაუახლოვდეთ ნატოს სტანდარტებს და ავამაღლოთ ჩვენი თავისებადობა ნატოსთან. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გადაწყვეტილება, ეს პრინციპული გადაწყვეტილება საქართველოსი აუცილებლად დადგება დღე და გახდება რეალობა. ერთობლივ პრესკონფერენციამდე კი ნატოს გენერალური მდივანი და პრემიერ-მინისტრი შეხვდნენ ერთმანეთს პირისპირ, რომელიც დაახლოებით 1 საათს გაგრძელდა. ამ შეხვედრაზე ბუნებრივია მხარებმა ისაუბრეს საქართველო-ნატოს ურთიერთობებზე, იმ რეფორმებზე, რომლებიც გატარდა ჩვენს ქვეყანაში ნატოში ინტეგრაციის გზაზე. როგორც იენს სტოლტენბერგი აცხადებს, ქვეყანა წარმატებით ასრულებს აღებულ ვალდებულებებს ნატოში ინტეგრაციის გზაზე და ამ ფონზე ის განსაკუთრებულ ყურადღებას ამახვილებს სამხედრო ნაწილზე, კერძოდ ნატო საქართველოს ერთობლივ სწავლებაზე, რომელიც საქართველოში უკვე მეორედ ტარდება. როგორც ალიანსის გენერალურმა მდივანმა განმარტა, ეს არის მაღალი დონის სწავლება, რომლის დაგეგმვას და აღსრულებას უზრუნველყოფს წვრთნისა და შეფასების ერთობლივი ცენტრი, და ეს სწავლება მისი განმარტებით არის იმის დადასტურება, რომ საქართველო-ნატოს ურთიერთობები გადავიდა უკვე განვითარების ახალ ეტაპზე.
ჩემთვის დიდი პატივია, რომ კვლავ თბილისში ვიმყოფები. ამჯერად ჩამოვედი თქვენი მოწვევით სწავლების ფარგლებში მონაწილეობის მისაღებად. ეს არის ერთობლივი სწავლება, რომელიც ხორციელდება საქართველოს ტერიტორიაზე. ეს ადასტურებს, რომ ჩვენი თანამშრომლობა არის ძლიერი. მეორეჯერ ვიმყოფები ამ რანგში. ეს იმის ნიშანია, რომ საქართველოს საჯარისო დანაყოფების მონაწილეობა ჩვენს მოკავშირე ქვეყნებთან ერთად არის მნიშვნელოვანი. ეს ერთობლივი სწავლება ტარდება შეფასებისა და წურთნის ერთობლივი ცენტრის ეგიდით და მას საფუძველი ჩაიყარა 2015 წელს. ცენტრის გახსნა იყო მნიშვნელოვანი ფაქტორი ჩვენი ერთობლივი პროგრამის განხორციელების ფარგლებში. მიგვაჩნია, რომ ის მნიშვნელოვან როლს თამაშობს ჩვენს ურთიერთობებში. თქვენ ხართ არაწევრი, თუმცა ძალიან დიდი წვლილის შემტანი ჩვენს საქმიანობაში. თქვენ ახორციელებთ მტკიცე მხარდაჭერის პროგრამაში მონაწილეობას და ჩვენი რეაგირების ინიციატივებში აქტიურად მონაწილეობთ. ეს სწავლება ამ კვირის განმავლობაში ადასტურებს იმას, რომ ძლიერი თანამშრომლობა გაგვაჩნია. საქართველომ დიდი წინსვლა განიცადა. მნიშვნელოვანი რეფორმების განხორციელების კვალობაზე გაძლიერდა პარლამენტის მიერ უსაფრთხოების ზედამხედველობის როლი. ასევე სასამართლო სისტემის მიმართულებით გაძლიერდა რეფორმების განხორციელება. იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებით ძალისხმევა კვლავ გაგრძელდება მომავალში და კიდევ უფრო ეფექტური დაცვის ინსტიტუტები იარსებებს ქვეყანაში. პირველ რიგში მსურს დავიწყო იმით, რომ საქართველოსა და ნატოს შორის ურთიერთობები ასეთ მაღალ დონეზე არასდროს ყოფილა. ბატონი გენერალური მდივნის ვიზიტი საქართველოში კიდევ ერთი ნათელი დასტურია იმისა, რომ ნატო მხარს უჭერს საქართველოს ალიანსში გაწევრიანებას და გვერდში უდგას ჩვენს ქვეყანას ამ პროცესში. ჩვენ დიდად ვაფასებთ, რომ გენერალური მდივნის ვიზიტის ფარგლებში ის ასევე დაესწრება ნატო საქართველოს სწავლებას, რომლის მიზანია ჩვენი ქვეყნის თავდაცვითი შესაძლებლობების კიდევ უფრო გაძლიერება და ნატოსთან თავსებადობის ამაღლება. ჩავი ზღვის უსაფრთხოება, რომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ჩრდილოატლანტიკური ალიანსისთვის, ეს კიდევ ერთხელ დადასტურდა ნატოს გენერალური მდივნის განცხადებიდან. სწორედ ამ თემაზე საუბრისას მედიის მხრიდან დაისვა კითხვა ანაკლიის პორტთან დაკავშირებით, რაზეც გაკეთდა განცხადებები და ასევე კიდევ ერთხელ განმარტება მთავრობის ხელმძღვანელის მხრიდან, რომ ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტი არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი საქართველოსთვის და ეს პორტი აუცილებლად დაშენდება. ეს არის პრემიერ-მინისტრის სიტყვები. კიდევ ერთი თემა, რასაც ასევე შეეხნენ ის წარმომადგენლები ერთობლივ პრესკონფერენციაზე, ეს ეხებოდა უკვე საქართველოში ჩატარებულ ბოლო საპრეზიდენტო არჩევნებს. ნატოს გენერალურმა მდივანმა გააკეთა ამ თემაზეც განცხადება და მან თქვა, რომ ის იცნობს ეუთოს ანგარიშს და იზიარებს რეკომენდაციების ნაწილს და მათ შორის იმ მიმართულებას, რომ ქვეყანაში აუცილებლად უნდა გატარდეს რეფორმები, რომლის მთავარი მიზანიც არის ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება. ნატო სურს იხილოს კიდევ უფრო მეტი წინსვლა რეფორმების ფარგლებში, რათა გაძლიერდეს საქართველოს დემოკრატიული ინსტიტუტები, განსაკუთრებით არჩევნების წარმოების კუთხით. რაც შეეხება არჩევნების საკითხს, მე გავეცანი ეუთოს ანგარიშს და იქ აქცენტი არის გაკეთებული იმაზე, რომ განგრძობითი უნდა იყოს ეს რეფორმები. უწყვეტი უნდა იყოს რეფორმები იმისთვის, რომ უმაღლესი სტანდარტი დაკმაყოფილდეს ქვეყანაში. ეს ყოველთვის მნიშვნელოვანია. კარგია საქართველოს ნატოში გაწევრიანებისთვისაც და ევროკავშირში ინტეგრაციის კუთხითაც. ჩვენ ძალიან გსურს ვიხილოთ კიდევ უფრო მეტი წინსვლა ამ რეფორმების ფარგლებში და გაძლიერდეს თქვენი დემოკრატიული ინსტიტუტები, განსაკუთრებით არჩევნების წარმოების კუთხით. საქართველო არის ლიდერი დემოკრატიული ტრანსფორმაციის გზაზე და ჩვენ გავაგრძელებთ კონსოლიდაციას ჩვენი დემოკრატიის. ჩვენ მივიღეთ კონკრეტული რეკომენდაციები და ეს არის ძალიან ნორმალური პროცესი და იცით, რომ ჩვენი პოლიტიკური გუნდი ამავე დროს პარლამენტში მუშაობს დახვეწაზე კანონების სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის იმ მიმართულებებით, რომელზეც რეკომენდაცია იქნა გაცემული როგორც ეუთოს და ასევე ოდირის მიერ. ნატოს გენერალური მდივნის საქართველოში ვიზიტი გრძელდება. პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ იენს სტოლტენბერგი გაემგზავრა საქართველოს პრეზიდენტთან შესახვედრად. ეს შეხვედრა ამ წუთებშიც მიმდინარეობს. შეხვედრა მედიისთვის არის დახურული და პროტოკოლი არ ითვალისწინებს ერთობლივი განცხადებების გაკეთებას. ამ შეხვედრის შესახებ მეტი დეტალი შესაძლებელია უკვე გასაჯაროდეს უშუალოდ პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხრიდან. ვიზიტის ფარგლებში ასევე დაგეგმილი არის, რომ ნატოს გენერალური მდივანი ესტუმრება წვრთნისა და შეფასების ეროვნულ ცენტრს, ის მოინახულებს ერთობლივ სწავლებას და ბუნებრივია ასევე მედიის წარმომადგენლები ელოდებიან იმ განცხადებებს და იმ გზავნილს, რომელსაც უკვე ალიანსის გენერალური მდივანი უშუალოდ კრწანისის საწვრთნელი ბაზიდან გააკეთებს.
მადლობა, ეს ლევან კვატაშიძე იყო ჩვენ ამ ვიზიტის შესახებ კვლავ ვისაუბრებთ. ცხადია, ვინაიდან შეხვედრები გრძელდება, ნატოს გენერალური მდივნის ჩამოსვლას უკვე მოჰყვა პოლიტიკური შეფასებები, ბუნებრივია. მართველი გუნდი ვიზიტის მნიშვნელობაზე საუბრობს და განმარტავს, რომ ალიანსი საქართველოს უმნიშვნელოვანესი პარტნიორი და მხარდამჭერია. ქართული ოცნების დეპუტატები განსაკუთრებულად აღნიშნავენ იმას, რომ ნატოს დღის წესრიგში ამ დოზით ყოფნა საქართველოსთვის განსაკუთრებული მნიშვნელობის არის. ოპოზიციისთვისაც ბუნებრივია მისასალმებელია ასეთი მაღალი რანგის სტუმრის ვიზიტი საქართველოში, თუმცა ისინი ამბობენ, რომ საქართველოს ხელისუფლებას არ აქვს ნატოსთან დაახლოების კონკრეტული ხედვა და სტრატეგია. ნატოს გამომდევნის ვიზიტი ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი არის მნიშვნელოვანი სიგნალი საქართველოსთვის, არის შესაძლებლობა ურთიერთობის და ჩვენი დღესასრიგის წინ წაწევის. ჩვენი პრობლემა არის ის, რომ ჩვენ გვყავს ხელისუფლება სტრატეგიის გარეშე ამ გზაზე. იმ გზაზე, რასაც ჩვენი ნატოში საბოლოო გაწევრიანება მოჰქვია. ამ გზაზე ბევრი პრობლემაა, ეს პრობლემები არ შექმნილა დღეს და გუშინ, მაგრამ ყველა ხელისუფლებას მქონდეს რაღაც ხედვა და არა უბრალოდ დინებას მიყოლა. საქართველო არის ნატოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი და ნატო არის საქართველოსთვის, ასე ვთქვათ, მისწრაფების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ძალიან მნიშვნელოვანი ცენტრი ევროკავშირთან ერთად. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენს ქვეყანას უამრავი განსაკუთრებით იმ პირობებში, რომ ჩვენს ქვეყანას უამრავი გამოწვევები აქვს უსაფრთხოების კუთხით და სამწუხაროდ საკმაოდ ხშირად აქვს ჯერ კიდევ ადგილი ადამიანების გატაცებას, ზოგიერთ შემთხვევაში ისევ უფრო ტრაგიკული შემთხვევებიც დაგვიფიქსირდა სამწუხაროდ, ასეთ პირობებში რომ გაღრმავდეს ნატოსა და საქართველოს შორის ურთიერთობა და ეს ვიზიტი მეტყველებს მხოლოდ იმაზე, რომ ნატოსთვის საქართველო არის მნიშვნელოვანი პარტნიორი, რომელსაც განსაკუთრებული ყურადღებით ექცევა.